დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ინფორმაციით საქართველოში გრიპის გავრცელების მასშტაბები მცირდება. ცენტრის ინფორმაციით 100,000 მოსახლეზე ვირუსის 259 შემთხვევა ფიქსირდება. გასულ კვირას კი ეს მაჩვენებელი 251 ინფიცირებული იყო. ცენტრის ინფორმაციით სეზონზე ქვეყანაში გრიპის გავრცელების პიკი გასული წლის ბოლო კვირაში დაფიქსირდა. 100,000 მოსახლეზე 276 შემთხვევა, ხოლო მონაცემებით საქართველოში H1N1 ვირუსით 20 ადამიანი გარდაიცვალა. საქართველოში გრიპის ვირუსის ვაქცინის ახალი პარტია უკვე შემოსულია, თუმცა ჯანდაცვის სამინისტროს განცხადებით სახელმწიფოს მიერ შემოტანილი გრიპის ვაქცინის დამატებითი დოზები მხოლოდ ორ სულებისთვის არის განკუთვნილი. აცრის ჩატარება კი პირველად ჯანდაცვის დაწესებულებებშია შესაძლებელი. თუ ქონდა ქალაქში პირაში დაუშვათ დაახლოებით 50-60 ჰოსპიტალიზირებული და დაახლოებით 200-მდე ამბულატორიაში მართვა, ეს ყველაფერი ფაქტიურად განახევრდა ეს მართვიანობა. მოიკლო, კარგია გრიპის ვირუსმა, მაგრამ ტემპერატურა, ამპლიტუდა დღევანდელი მდგომარეობით, ხო, დღისი თბილა მაქსიმალურად, საღამოთი უფრო დაბალი ტემპერატურაა. ის რჩევები, რაც აქამდე არსებობდა, იგივე გარემოში მოძრაობის, საკუთარ იმუნიტეტზე ზრუნვის, ეს ყველაფერი შევინარჩუნოთ.